მოგესალმებით. კვლავ მარტივ რეცეპტების არხზე ხართ. დღეს მოგიტანეთ შინაურული მარწვის ტორტის რეცეპტი, რომელიც აუცილებლად უნდა მოამზადოთ და დააგემოვნოთ. თუმცა შინაურულზე არის მარწვისგან მომზადებული სხვა დესერტების ვიდეოებიც, რომელიც აუცილებლად ნახეთ. ამ ვიდეოში ასევე იქნება ორი უგემრიელესი კრემის რეცეპტიც. პირველ რიგში მოვამზადოთ ყველა საჭირო ინგრედიენტი. შემდეგ 6 კვერცხი გავაცალკევოთ ცილებად და გულებად. აუცილებელია ცილაში გულის ნაწილი არ შეყვეს. როცა 6 კვერცხს გავაცალკევებთ, დავამატოთ 6 კვერცხის ცილას მწიკვი მარილი და დავიწყოთ ათქვეფა. როცა ცილა ასე გაქაფდება, შემდეგ პორციებად დავამატოთ 130 გრამი შაქარი და განვაგრძოთ ცილების ათქვეფა მანამდე, სანამ მყარ ბეზეს არ მივიღებთ. როცა ბეზე აითქვიფება, მაშინ გადავიდეთ უკვე 6 კვერცხის გულის ათქვეფაზე, რომელსაც დავამატოთ 50 გრამი შაქარი და ავთქვიფოთ კვერცხის გულები გათეთრებამდე. იმისათვის, რომ კლასიკური ბისკვიტი იყოს ძალიან გემრიელი და ასევე ფაფუკი, ამისთვის აუცილებელია, რომ ცილაც და კვერცხის გულებიც კარგად აითქვიფოს. როცა კვერცხის გულებს კარგად ავთქვიფავთ, შემდეგ პორციებად ჩავამატოთ ჩვენი უკვე ათქვეფილი ბეზე და აი ასეთი მოძრაობით ქვემოდან ზემოთ ყველა კარგად შევურიოთ. ბეზესა და გულების ათქვეფა არ შეიძლება მიქსერით, ამიტომ თუ გინდათ რომ კარგი ბისკვიტი მიიღოთ, აუცილებლად აურიეთ აი ამ მოძრაობით. ფქვილი დაგვჭირდება 180 გრამი, რომელშიც ჩავამატოთ 1 ვანილი და შემდეგ პორციებად დავამატოთ კვერცხის მასას. ფქვილის არევაც ხდება ზუსტად იგივე მოძრაობით, ქვემოდან ზემოთ და თან ასე ნელი ტემპით და არასწრაფით. ფქვილის ბოლომდე შერევის შემდეგ ცომი მზად არის, რომელიც ჩავასხათ 26 სანტიმეტრის დიამეტრის ფორმაში და ასე რამდენჯერმე დავახეთქოთ, რომ ცომი თანაბრად გადანაწილდეს. შემდეგ შევდგათ წინასწარ გახურებულ ღუმელში 170 გრადუსზე. ღუმელის კარს ცხობისას არ ვაღებთ და ვაცხობთ დაახლოებით 45 წუთის განმავლობაში. ბისკვიტი უკვე გამოცხვა, გავაცივოთ ფორმაშივე. სანამ ბისკვიტი ცივდება, მოვამზადოთ პირველი კრემი. 2 კვერცხს დავამატოთ მწიკვი მარილი, 1 ვანილი და 150 გრამი შაქარი და კარგად ავურიოთ. შემდეგ დავასხათ 500 მილილიტრი რძე და კვლავ კარგად ამოურიოთ. შემდეგ დავამატოთ 3 სუფრის კოვზი ფქვილი და ვურიოთ ფქვილის სრულ გახსნამდე. სანამ ფქვილი ბოლომდე კარგად არ გაიხსნება. არამც და არამც არ დადგათ ქვაბი ცეცხლზე. როცა ფქვილი კარგად გაიხსნება, უკვე გადავიტანოთ ცეცხლზე და დაბალ ცეცხლზე მუდმივი მორევით მოვხარშოთ კრემის ფაფა. როგორც ხედავთ, მასა უკვე სქელდება. როცა წამოდუხდება და კარგად გასქელდება 1 წუთის განმავლობაში. შემდეგ გადმოვდგათ ცეცხლიდან და ცხელსვე დავამატოთ 50 გრამი კარაქი და ვურიოთ მანამდე, სანამ ფაფაში კარაქი ბოლომდე არ გაიხსნება. როცა მასაში კარაქი კარგად აერევა და მივიღებთ ერთგვაროვან მასას. შემდეგ დავაფაროთ ზემოდან სამზარეულო სპარკი და გავაცივოთ ოთახის ტემპერატურამდე. სანამ ფაფა ცივდება, დავჭრათ მარწყვი პატარა მომცრო ნაჭრებად და ზემოდან მოვაყაროთ შაქარი. 400 გრამ მარწყვზე დავაყარე 100 გრამი შაქარი და დავდგათ ოთახის ტემპერატურაზე, რომ წვენი გამოუშვას. თქვენ შეგიძლიათ
ეს ტორტი სხვა ნებისმიერი თქვენთვის სასურველი ხილითაც მოამზადოთ. ახლა კი მოვამზადოთ თეთრი შოკოლადის კრემი. 200 გრამ თეთრ შოკოლადს გავალღობთ ორთქლზე ან მიკროტალღურ ღუმელში. შემდეგ დავამატოთ 100 გრამი რბილი კარაქი და 100 გრამი შესქელებული რძე და კარგად ავურიოთ, როცა კარაქი კარგად გაიხსნება. დავდგათ ოთახის ტემპერატურაზე ან შევდგათ მაცივარში, რომ გაცივდეს. ახლა კი ავთქვიფოთ 200 გრამი რბილი კარაქი. კარაქი აუცილებელია კარგად აითქვიფოს კრემისებრი მასის მიღებამდე და შემდეგ პორციებად დავამატოთ ჩვენი მოხარშული კრემის ფაფა, რომელიც მასაში კარგად და ერთგვაროვნად უნდა გაიხსნას. იმისათვის, რომ კრემი არ აგვეჭრას, კარაქიც და მოხარშული კრემის ფაფაც უნდა იყოს ერთი და იგივე ტემპერატურის. როცა კარაქს ბოლომდე კარგად შევათქვიფავთ ჩვენს მოხარშულ ფაფას, შევდგათ მაცივარში დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში, მანამდე კი ჩვენი მომზადებული ფაფუკი და გემრიელი ბისკვიტი გავჭრათ 3 ტოლ ნაწილად. საოცრად გემრიელი, სურნელოვანი და ფაფუკი ბისკვიტის ფენები გამოდის. ახლა კი დაშაქრულ მარწყვს გამოუწუროთ წვენი. ამ წვენით დავნამავთ სამივე ბისკვიტის ფენას. პირველი ფენა მოვათავსოთ საცხობ ფორმაში, დავნამოთ და ზემოდან დავადოთ კრემის სქელი ფენა. ეს კრემი განსაკუთრებულად უხდება ხილის ტორტებს, იმიტომ არის ძალიან მსუბუქი და განსაკუთრებულად ნაზი და გემრიელი. როცა კრემს თანაბრად გადავანაწილებთ, ზემოდან მოვაყაროთ ჩვენი უკვე წვენისგან გამოწურული დაშაქრული მარწყვი და თანაბრად მოვაყაროთ კრემიან მასას. უკვე მარწყვ-მოყრილ ფენას ზემოდან დავადოთ მეორე ბისკვიტის ფენა, ისიც დავნამოთ და ზემოდან გადავანაწილოთ კვლავ კრემის სქელი ფენა და მოვაყაროთ კვლავ დაშაქრული მარწყვი. როგორც ხედავთ, დესერტი ძალიან მადესამსვლელად გამოიყურება. მესამე ფენა გადმოვაბრუნოთ და ისე დავნამოთ და შემდეგ დავადოთ უკვე დაკრემილ ორ ფენას. დაკრემილი ტორტი შევდგათ მაცივარში. ახლა კი გაცივებული თეთრი შოკოლადის კრემი ავთქვიფოთ საშუალო სიჩქარეზე. კრემი თანდათან უფრო და უფრო თეთრდება, თან უფრო ჰაეროვანი მასა ხდება. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ეს კრემი როგორი გემრიელია და როგორ განსაკუთრებულად აგემრიელებს ნებისმიერ დესერტს. კრემი ავთქვიფოთ იმ სისქემდე, რა სისქემზეც ჩვენ გვჭირდება. კრემი უკვე მზად არის. ახლა კი დროა გამოვიტანოთ ჩვენი დაკრემილი ფენები, მოვაშოროთ საცხობი ფორმა და დავიწყოთ ამ შოკოლადის კრემით მისი გალესვა. ჯერ წაუსვათ ზემოდან, ხოლო შემდეგ კი დავკრემოთ გვერდებზეც. შინაურულზე არის შავი შოკოლადით მომზადებული გასალესი კრემი, რომელიც განსაკუთრებულად უხდება შოკოლადის ტორტებს. გვერდებზე და ზემოდანაც თეთრი შოკოლადის კრემის სქელი ფენით გავლესოთ, ხოლო შემდეგ კი ზემოდანაც მოვთოთ ამავე კრემით სურვილისამებრ. ზემოდანაც მოვთეთ უკვე ჩვენი უგემრიელესი მარწყვის ტორტი და ზემოდან ალაგ-ალაგ დავადე გაჭრილი მარწყვები. თქვენ შეგიძლიათ მორთოთ, რა თქმა უნდა, თქვენი სურვილის შესაბამისად. ჩვენი ტორტი უკვე ძალიან გალამაზდა და ძალიან მადესამსვლელად გამოიყურება. რა თქმა უნდა, დაკრემილი და უკვე გალამაზებულ ტორტი აუცილებლად მაცივარში უნდა მოთავსდეს რამდენიმე საათით, მაგრამ მე ახალ დაკრემილი უნდა დავჭრა, რომ განახოთ როგორია ის ჭრილში. ახლა კი კულმინაციური მომენტია.
როცა დავჭრით ჩვენს უფაფუკეს და ულამაზეს მარწყვის ტორტს და ნახავთ, როგორი მადი სამუზრველია მისი ყოველი ნაჭერი. მას ასე უგემრიელესი, უმარტივესი, ნატურალური ინგრედიენტებით მომზადებული, შინაურული და ლამაზი მარწყვის ტორტი მზად არის, რომელიც აუცილებლად მოამზადეთ, ხოლო შემდეგ თქვენი აზრი დამიტოვეთ კომენტარებში და აუცილებლად ნახეთ შინაურულის სხვა რეცეპტებიც, რომელიც მარწყვისგან არის მომზადებული, მათ შორის მარწვის მურაბისა და მარწვის ჯემის რეცეპტებიც. დღეს ამით გემშვიდობებით. აუცილებლად გამოიწერეთ შინაურული, მოიწონეთ ვიდეო და დატოვეთ თქვენი კომენტარი. მადლობა რომ გიყურეთ. მომავალ მარტივ რეცეპტამდე.